მწერია ესეთი რაღაცა, რომ ალბათობა, რომ ვთქვა, ჯამმა მიიღო მნიშვნელობა ორი, რას ნიშნავსო? ეს ნიშნავს, რომ ქსიმ მიიღო 0-იო და ეტამო 2-იო, ანუ ქსიმ მიიღო 1-იო და ეტამო 1-იო, ანუ ქსიმ მიიღო 2-იო და ეტამ 0. აი ეს, ხო? ეს ან ნიშნავს თქვენ მოთავსადი ხდომილებებია და შესაბამისად არის ჯამი. და აი ეს არის, ანუ აი ასეთი ქსი იური და აკა ენს მინუს იური, აი ეს წერია აი აკა. და შესაბამისად, რადგან ქსი და ეტა დამოუკიდებელია, ერთობლივი ალბათობები იქნება ალბათობების ნაბლა. აი ეს კი წერია. აი აკ, ნუ შესაძამე მე რო ვიპოვო თუ როგორ არის ჩემი ჯამი განაწილებული, მე მაინტერესებს ალბათონო რა მნიშვნელობებს იღებს ის, ვთქვათ რომ მიიღო მნიშვნელობა ყ და ეს ყ მნიშვნელობები როგორ შეიძლება მიიღოს წერია სწორედ აქ. წავედით მე ეს დამოუკიდებლობის გამო არის ეს. შემდეგ რადგან ქსის კანონი ვიცით, ეტას კანონი ვიცით, ჩავწერეთ ესენი. გავიტანეთ ის, რაც აჯავაზე დამოკიდებული არ არის და დაგვჭაბ ჩხილებში ლამდას პლუს მიუს ხარისხად კას გაშლა, ხო? აი ეს და მას შესაძამე საბოლოოდ ჩვენი პატივცემული აი ეს ალბათობა მიიღებს მნიშვნელობას და მას შესაძამე აქ კაიცლება, ხო? ალბათობა თუ არის ეს უკვე გეუბნებათ, რომ ეს ისეთი დისკრეტული ტიპის შემთხვევითი სიდიდეა, რომლის ალბათობები მოიცემა ამ ფორმულით და ეს ნიშნავს, რომ ეს არის პუასონის განაწილება და ხედავთ, რომ აქ პარამეტრად წერია ჩა. შემდეგი მაგალითი, ვთქვათ, მოცემულია დამოუკიდებელი შემთხვევითი სიდიდეები, რომლებიც განაწილია განაწილებულია მაჩვენებლიანი კანონით, ხო? პარამეტრით ალფა და თურმე მაშინ ჯამის განაწილებას ექნება გამა განაწილება პარამეტრები ალფა და ენ. ნუ ენი უდრის ერთვისთვის თქვენ იცით რომ ჩაწერთ გამა განაწილებას და ამის განაწილების სიმკვრივეს და ნახავთ რომ ერთი და იგივეა. დაუშვათ რომ ენი უდრის კ მინუს ერთვისთვის სამართლიანია, ხო? ანუ სამართლიანია ნიშნავს თუ მე მაგ კ მინუს ერთი შემთხვევითი სიდიდე მე ვუშვებ რომ მათ აქვს გამა განაწილების კანონი, ხო? და შესაბამისად პარამეტრები იქნება ალფა და კ მინუს 1. მაშასადამე, ეხლა ჩვენ რო დავწეროთ შესაბამისად თუ ამ ეს კ მინუს 1 დავღნიშნავ კ მინუს 1 შემთხვევითი სიდიდის ჯამს, აი ამ ჯამს აღნიშნავ ეს კ მინუს 1-ით, შესაბამისად მისი სიმკვრივე არის ეგეთი. ეხლა გამოვიყენოთ უკვე ნახვევის ფორმულა, და ნახვევის ფორმულა ჩვენ ჩავწეროთ რისთვის? SK ამ შემთხვევაში იქნება SK მინუს 1 დამატებული XK. ხო, აი ამ ესაა ჩემთან ჯამი და მე ვწერ ნახვევის ფორმულას, ეს წერია აქ. ამიტომ აი აქ არის ინტეგრალი მინუს უსასრულობიდან პლუსამდე FSK მინუს 1 U და F XK, აი აქ X მინუს U DO. აი ეს დავწერეთ. ეხლა ნუ აქ ჩვენ უკვე გვაინტერესებს ეს ჩვენი ცვლადები როგორ შეიცვლება და რადგან ეს სიმკვრივე კაურის შემთხვევითი სიდიდის აქსიკასი 0-ია, როდესაც x მინუს u ნაკლებია 0-ზე, ამის გამო, ხო? ესე იგი, u მეტია x-ზე, მაშინ ინტეგრალის ქვეშა სიმკვრივე, ინტეგრალ ქვეშ თქმის განსხვავებულია 0-ისგან, ხოლო მაშინ თუ ინტეგრების ცვლადი იცვლება საზღვრებში 0-დან x-ამდე, როცა x-ი მეტია 0-ზე. ინტეგრალის ქვეშა ფუნქცია უდრის 0-ს, როცა x-ი ნაკლებია ანტოლი 0-ს, ხოლო x-ი უდრის x-ი მეტია 0-ისთვის გვექნება რომ აი ეს ჩვენი სიმკვრივე, ნახვევის ფორმულის თანახმად იქნება 0-დან x-ამდე ინტეგრალი და ინტეგრალ ქვეშა ფუნქციას ექნება ესეთი სახე. ხა აი აქ ჩვენ თუ ამას გავამარტივებთ, მივიღებთ რომ ჩვენი პატივცემული ფუნქცია იქნება ლამდა ხარისხად k შეფარდებული k მინუს 1-ის ფაქტორიალთან x ხარისხად k მინუს 1, e ხარისხად მინუს alpha x-ი. ამიტომ შესაბამისად მივიღებთ რომ SK-ს, რომელიც არის ჯამი, ექნება აი ესეთი განაწილების კანონი ინდუქციის თანახმად და პრინციპში ეს არის დაფიქსირებული. მეოთხე მაგალითი, განვიხილეთ ესეთი თანაბარი განაწილება. მე ერთი ლექცია, მე არ ვიცი, ბატონმა ელიზბარმა გითხრათ თქვენ თანაბარი განაწილების შესახებ, თქვათ, რომ თანაბარი განაწილებით ხდება მოდელირება ერთი საინტერესო თვისებად. ერთი ლექციას მე ამასაც ჩაგიწერთ, თუ როგორ შეიძლება თანაბარი განაწილების ერთი თვისება
გამოვიყენოთ მოდელირებისათვის და როგორ შეიძლება ნებისმიერი კანონით განაწილებული შემთხვევითი სიდიდის მოდელირება თანაბარი კანონის განაწილებით, როგორ შეიძლება ეს გამოვიყენოთ ინტეგრალის დათვლაში და ასე შემდეგ. რაღაცა ერთი ლექცია ძალიან მარტივად ამაზე კიდე დაგიწერთ და გაჩვენებთ. ამიტომ თანაბარი განაწილება, რო განვიხილოთ ახლა ჩვენ, თქვა გვაქვს ორი შემთხვევითი სიდიდის შემთხვევითი სიდიდე, რომელიც არის განაწილებული თანაბრად 0-1-ზე და ისინი არის დამოუკიდებელი და ვაინტერესებს როგორ იქნება განაწილებული მათი ჯამი და აი ამ შემთხვევაში გეომეტრიული ალბათობის ცნებას გამოვიყენებთ. თქვათ ქსი და ეტას აქვს თანაბარი განაწილება 0-1-ზე და დამოუკიდებელი შემთხვევითი სიდიდეებია. მაშინ ჩავთვალოთ როქს, ჩვენ ვიცით როქსი შემთხვევითი სიდიდე ეს იგივეა, თუ შემთხვევითი სიდიდე განაწილებულია ინტერვალზე, ანუ ინტერვალიდან შემთხვევით წერტილის აღებას ნიშნავს და თუ ჩვენ გვაქვს უკვე ორი შემთხვევითი სიდიდეზე საუბარი, ეს იგივეა რაც კვადრატიდან წერტილის აღება, რომლის კოორდინატები იქნება შესაბამისად ამ შემთხვევითი სიდიდეების ნიშნულობები და შეიძლება ჩავთვალოთ ერთეულოვან კვადრატში შემთხვევით აგდებული წერტილის კოორდინატებად ქსი და ეტა. მაშინ ჩვენ თუ გვინდა ვიპოვოთ ჯამის განაწილების ფუნქცია, ეს ნიშნავს იმას, რომ ქსი პლუს ეტა ნაკლებია ტესი. ხო? ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ კვადრატის შიგნით ჩვენ უნდა ავიღოთ y უდრის t - x წრფის ქვემოთ მდებარე ფართობი. ხო ესე? კარგი. ეხლა ჩვენ დავიწყეთ, ესე იგი განვიხილეთ აი ეს ერთეულოვანი კვადრატი, ხო? ერთეულოვანი კვადრატი და შესაბამისად აი აქ ჩვენ გვინდა ვიპოვოთ აი ეს არ. მოდით ახლა მოვიქცეთ შემდეგნაირად, რადგან აქ წერია y უდრის t - x, ნახეთ თუ t იცვლება 0-დან 1-მდე, მაშასადამე მე ნებისმიერი რიცხვი რო ავიღო 0-დან 1-მდე t-ს ნაცვლად, მაშინ ჩემი r აი ეს იმ ომეგების სიმრავლე რომ ქსი პლუს ეტა ნაკლებია t-ზე, ხო? ანუ ყოველთვის იქნება ესეთი სამკუთხედი. მაგრამ თუ t შეხედეთ უკვე იქნება 1, ანუ ეს ნიშნავს აი ეს დიაგონალი იქნება აი ეს. და ნახე, ეს ავა, ავა, ეს წვე და მოვა აქამდე და აი ახაა შემთხვევა, როცა უკვე t იქნება 2. მაშასადამე ესე იგი თუ t მეტია 1-ზე და ნაკლებია 2-ზე, ესეთი იქნება ჩემი ფართობი. ეხა შეხედე, აი ამ შემთხვევაში თუ t ნაკლებია 0-ზე, ეს ფართობი შესაბამისად არ მაქვს ამ კვადრატის გარეთ ვარ და აი აქ 0 მაქვს, ხოლო თუ t არის 0-დან 1-მდე, აი ესეთი სამკუთხედი მექნება და ამ სამკუთხედი გეომეტრიული ალბათობის თანახმად იქ ალბათობა წერია და ამიტომ ის ალბათობა იქნება 1/t კვადრატი, ხო? მაგრამ თუ t იქნება 1-ზე მეტი, აი ეს იქნება და ეს დაშტრიხული ფართობი იქნება რა, თელს კვადრატს გამოკლებული აი ეს ზედა სამკუთხედის ფართობი. ეხა შეხედეთ, ეს ხო არის 1, ხო? შესაბამისად ეს იქნება მნიშვნელობა t-ს - 1. ესე არ არის? ხო? და ზედა ნაწილი იქნება 1-ს გამოკლებული ეს, ამიტომ იქნება 2-ს - t. ამიტომ აი ეს გვერდი იქნება 2-ს - t, მეორეც 2-ს - t. შესაბამისად აქი სამკუთხედის ფართობი იქნება 1 მეორედი 2-ს - t კვადრატში და ეს გამოკლებული 1-ს, ესაა დარჩენილი ფართობი. ხოლო თუ t მეტია 2-ზე იქნება 1. მაშასადამე მივიღეთ ახლა თუ აი ამ აი ესა განაწილების ფუნქცია ჯამის და თუ ამას ჩვენ გავაწარმოებთ, მივიღებთ 0-ს, თუ t არ ეკუთვნის 0-2-ს, მივიღებთ s 0-დან 1-მდე და მივიღებთ 2 - t-ს, თუ t არის 1-დან 2-მდე. მაშასადამე ეს იქნება აი ამ ჯამის განაწილების სიმკვრივე. ეს იქნება ჯამის განაწილების ფუნქცია. ჩვენ ვიცით თუ შემთხვევითი სიდიდისთვის ჩვენ გვაქვს რა ჯამი ან შემთხვევითი სიდიდისთვის მაგ განაწილების ფუნქციან განაწილების სიმკვრივე, ესე იგი მიპოვნია. კარგი, ეხლა დავმივიდეთ მეხუთე მაგალითთან და რა გვაქვს აქ. თქვათ ქსი და ეტა დამოუკიდებელი შემთხვევითი სიდიდეებია, რომლებიც განაწილებულია მაჩვენებლიანი კანონით პარამეტრით 1 და ვიპოვოთ ეტა შეფარდებული ქსის განაწილების ფუნქცია და სიმკვრივე. Ну, როცა x-ი მეტია 0-ზე, მაშინ თეორემის თანახმად ეს იქნება ეტა გაყოფილი ქსიზე ნაკლებია x-ზე, აქ ვიღებ ორჯერათ ინტეგრალს იმ r-ზე, რომელიც აქ მოყოფილებს ამას და აი აქ ერთობლივი განაწილების სიმკვრივის ნაცვლად ჩვენ ჩავწერთ უკვე
მარგინალურ ანუ კერძო სიმკვრივეების ნამხს. ახლა რა არის dx-ი? ისეთი წყვილთა სიმრავლე რო აკმაყოფილებს ამას, ხო? მაშა სადამ ესა ჩვენი d არის, u იყოს 0-დან უსასრულობამდე დადებითი და v იყოს კიდე ნაკლები u x-ი. თუ ახლა დავწერთ აი ამ ჩვენ ინტეგრალს და ამას გადავიყვანთ განმეორებით ინტეგრალზე, ამოვიღებთ, ხო, შიდას, მე ისე ვაინტეგრებ და გვიჭდება აი ეს. ოღონდ ეს იქნება იმ შემთხვევაში, როცა x-ი მეტია 0-ზე. და 0 იქნება, როცა x-ი ნაკლები ანტოლი 0-ს. გავაწარმოებთ ამას და მივიღებთ სიმკვრივეს. ანუ ჩვენ ნახეთ, რომ თურმე როგორ შეიძლება უკვე ვისაუბროთ ჩვენ შემთხვევითი სიდიდეების გარდაქმნებზე და როგორ ვთვლით და როგორ პოულობთ ამას. კარგი, ახლა შევეხოთ ჩვენ მაინც რამოდენიმე სიტყვით თქვენ ეს ნასწავლი გაქვთ, მაგრამ მე მაინც მინდა გაგახსენოთ შემთხვევით სიდიდეთა კრებადობა და სუსტად კრებადობის შესახებ. ვიტყვით, რომ ქსიენ მიმდევრობა კრებადია თითქმის აუცილებლად ქსი შემთხვევითი სიდიდისკენ, როცა ენი მიისწრაფის უსასრულობისაკენ და ჩამწერთ ეს. ქსიენი მიისწრაფის ქსისკენ და თითქმის აუცილებლად. თუ შესრულებულია შემდეგი, რომ იმ ომეგების სიმრავლე, სადაც ეს სრულდება, უდრის ერთს. ანუ სხვა სიტყვებით რო ვთქვა, ეს შესაძლოა არ შესრულდეს რაღაცა ისეთი ა სიმრავლეზე, რომელსაც აქვს 0 ალბათობა, ანუ 0 ზომის სიმრავლეზე შეიძლება ეს არ შესრულდეს. ახლა მეორე განსაზღვრება, ვიტყვით, რომ შემთხვევითი მიმდევრობა ალბათობით კრებადია ქსისკენ და ჩავწერთ ესე, თუ ალბათობა იმისა, რომ ქსიენი მინუს ქსი მეტი ანტოლი ეფსილონზე მიისწრაფის 0-ისკენ, როცა ენი მიისწრაფის უსასრულობისკენ ან მიისწრაფის 1-ისკენ, როცა ეს სრულდება. ხო, განვიხილოთ მაგალითი, განვიხილოთ მიმდევრობა ქსი 1, რაღაც ასე შემდეგ ქსიენი, რომელშიც ყველა სიდიდეს აქვს სხვადასხვა განაწილებები. და ვთქვათ, იყოს ესეთი ქსიენი იღებდეს ორ მნიშვნელობას, 0-ს და n ხარისხა 7-ს ალბათობებით. n ხარისხა 7-ის ალბათობა იყოს 1 მეინედი, ხო? და 0-ის ალბათობა იყოს 1 მინუს ეს. და ვაჩვენოთ, რომ ეს მიმდევრობა ალბათობით კრებადია 0-ისკენ, ანუ შემთხვევითი სიდიდე, რომელიც არის 0. ეხლა თუ დავაფიქსირებ ნებისმიერი ეფსილონს, ყველა n-ისთვის დაწყებული n0-დან ისეთი, რომ შესრულდეს ეს, მაშინ სწორი იქნება რა. მე რო დავწერო, რომ ქსიენი მეტი ანტოლი ეფსილონზე, ეს ნიშნავს, რომ ქსიენმა მიიღო n ხარისხა 7 და n ხარისხა 7-ი ნიშნავს, რომ მეტი სხვა შემობას მეტზე არიღებს. აი ეს ალბათობა არის 1 მეინედი. ეხლა ფორმალური განმარტება რო ჩავწეროთ, ეს ნიშნავს უდრის ამას 1 მეინედი და როცა n მიისწრაფს უსასრულობას, კიდე ეს მიისწრაფის 0-ისკენ. მაშტადამის შემთხვევით სიდიდე xn, n-ის ზრდასთან ერთად იღებენ დიდ მნიშვნელობებს, რაც უბრალოდ სულ უფრო ნაკლები ალბათობები. შევნიშნოთ, რომ xn, როცა მიისწრაფის xn-სკენ ალბათობით, აი ამ ალბათობით კრებადობიდან არა ასავალდებულო გამომდინარეობდეს ლოდინებით კრებადობა. ახლა რატო ვთქვი ეს? და გეტყვით, ნახე, აი მაგალითიც ამოყვანილი, თუ xn მიისწრაფის xn-სკენ და xn 0-ია. ჩვენ ხედავთ, რომ თუ და წინა მაგალითზე ამისი მათემატიკური ლოდინი n ხარისხა 6-ია და n ხარისხა 6-ი არ მიისწრაფის 0-ისკენ, ხო, იმიტომ რომ xn-ი იზრდება n-ის ზრდასთან ერთად. თუმცა უნდა შევნიშნოთ, რომ მათ ლოდინების კრებადობა განსაკუთრებულ მნიშვნელოვანია მათემატიკური სტატისტიკის ამოცანებში. ეხლა რატო ვთქვი, უნდა მოყვებოდესო? იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებს რა არის ის პირობები, რომ აი ამ ალბათო ეს ალბათობა იწვევდეს ლოდინებით კრებადობას. რატო? იმიტომ რომ მათემატიკური სტატისტიკის ამოცანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ალბათობებით კრებადობა. იქ მთელი რიგი ამოცანები დგება ჰიპოთეზების შემოწმებების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ პრაქტიკული მოსაზრებებიდან გამომდინარე, ეს მნიშვნელოვანია. ამიტომ სწორედ გვაინტერესებს თქვა ზოგიერთი შედეგი, როდის მოყვება ამ კრებადობას ლოდინებით კრებადობა. და ის სწორედ ეს არის თეორემა, რო თუ ქსიენი მიისწრაფის ქსისკენ ალბათობით, მაშინ აი ამ ალბათობით კრებადობისათვის კრებადობას რომ მოყვებოდეს ლოდინებით კრებადობა, საკმარისია ქვემოთ მოცემული პირობებიდან ნებისმიერის შესრულება. ეს ნიშნავს, რომ თუ ყველა წევრი შემოსაზღვრულია ერთი და იგივე მუდმივით, მაშინ ლოდინებით კრებადობა მოყვება. თუ ყველა წევრი შემოსაზღვრულია ერთი და იგივე შემთხვევითი სიდიდით, რომლის პირველი რიგის მომენტი სასრულია. ან არსებობს ისეთი ალფა, რომ მოდულის n-ური ალფა რიგი
ლოდინი სასრულია. აი თუ ერთ-ერთი აქედან შესრულდა, მაშინ ალბათობით კრებადობას აუცილებლად მოყვება ლოდინებით კრებადობა. ეხლა ნახოთ ზოგიერთი თვისებები, რომელიც პრაქტიკულ ამოცანებში მნიშვნელოვანია. თუ ჟი არის ფუნქცია R-დან R-ში და Xn X-ისკენ ალბათობით მიისწრაფის და Jx-ი უწყვეტია, მაშინ IS მიმდევრობაც ასევე იქნება ალბათობით კრებადი. თუ კერძო შემთხვევაა და მუდმივისკენ მიისწრაფის, ასევე რჩება სამართლიანი. თუ გვაქვს რომ ორი შემთხვევით შეიძლება მიმდევრობა გვაქვს Xn და ETN და ალბათობებით მიისწრაფიან Xi და ETS-კენ, მაშინ ასევე თუ გვაქვს ჩვენ ყველგან უწყვეტი ცვლადების მიმართ ფუნქცია g, მაშინ ამას ზოგჯერ სლუცკის თეორემასაც უწოდებენ, ეს მიისწრაფის gxn ETN მიისწრაფის ალბათობით gxn ETS-კენ. C-სთვისაც სრულდება ეს. ასევე თუ გვაქვს ჩვენ ორი შემთხვევითი სიდიდეთა მიმდევრობა, რომლებიც ალბათობებით კრებადია Xi და ETS-კენ, ჯამი კრებადია ჯამისკენ, ნამრავლი ნამრავლისკენ. აი ხა შეხედეთ თვისება, თურმე თითქმის აუცილებლად კრებადობა თუ გვაქვს, აუცილებლად მას მოყვება ალბათობით კრებადობა. ანუ აი ამისი კერძო შემთხვევა არის ეს. ეხლა სუსტად კრებადობა რა არის და განაწილებით კრებადობა, ეს ერთი და იგივე. ვიტყვით რომ თუ ჩვენ გვაქვს მოცემული x1 x2 ასე შემდეგ შემთხვევით ცითა მიმდევრობა, ხო, რომელსაც ვთქვათ რაღაც განაწილებით არის, ხო, და მოცემულია რაღაცა fx განაწილების ფუნქცია, მაშინ თუ ჩვენ გვაქვს მიმდევრობა, რომელსაც აქვს f განაწილება, ჩამოვაყალიბოთ განმარტება, ვიტყვით რომ x1 x2 ასე შემდეგ შემთხვევით ცითა მიმდევრობა სუსტად კრებადია, ან განაწილებით კრებადია ქსი შემთხვევითი სიდიდისკენ და ჩავწერთ ესე, ეს ამას ნიშნავს, თუ ნებისმიერი x-ისთვის, რომელიც არის fx-ის უწყვეტობის ფუნქცია, ადგილი აქვს ტოლობას, რომ შესაბამისი განაწილების ფუნქციები კრებადია განაწილების ფუნქციისკენ, ოღონდ აი ამ განაწილების ფუნქციის უწყვეტობის წერტილში. ეხა თვისება, თუ ქსიენი მიისწრაფის ქსისკენ და fx-ი განაწილების ფუნქცია უწყვეტია დაბეწერტულში, ინტერვალში მოხვედრა ნიშნავს მიისწრაფის ქსის აბეს ინტერვალში მოხვედრისა. შემდეგ თუ ქსიენი მიისწრაფის ქსისკენ ალბათობით, თურმე შეხედეთ ალბათობის კრებადობიდან გამომდინარეობს სუსტად კრებადობა. ესე იგი, ნახე, პირველი თითქმის აუცილებლად კრებადობიდან გამომდინარეობს ალბათობით კრებადობა, ალბათობიდან ეს, ესე იგი გამოდის რომ აუცილებლად კრებადობიდან გამომდინარეობს სუსტად კრებადობა. შემდეგ თუ ქსიენი მიისწრაფის განაწილებით მუდმივისკენ, მაშინ აქედან ასევე გამომდინარეობს პირიქით. თუ ქსიენი მიისწრაფის ალბათობით ცესკენ და ETN მიისწრაფის ETS-კენ განაწილებით, მაშინ აი ეს სრულდება. ჯამისთვისაც ეს სრულდება. თუ ქსიენი მიისწრაფის ქსისკენ, მეორე სუსტად და ამასთან ქსის განაწილების ფუნქცია უწყვეტია ყველგან, მაშინ თურმე ქსიენი მიმდევრობა, რომელიც მიისწრაფის რაღაცა x0-ისკენ, ასევე სრულდება ესეთი მიმდევრობა. აი ეს არის დღევანდელი ჩვენი ფაქტები, რაც ჩვენ გვინდა. მე ესე იგი ამაზე მოგიტანთ უკვე შემდეგ ლექციაზე კიდე რამოდენიმე საილუსტრაციო მაგალითს და ასევე რაც შეგპირდით ამაზე სიმულაციაზე და მოდელირებაზეც მოგიტანთ თეორიულ პატარა ფაქტებს და გაჩვენებთ პოპულარულად რას ნიშნავს ეს და შემდეგ ლექციაზე კიდე ჩვენ ნახეთ უკვე გადავალთ აი ამაზე მეოთხე პარაგრაფზე და ეს იქნება მათემატიკური სტატისტიკის საწყისი ცნებები და უკვე აი აქ თელი რიგი ამბებს შემოვიტანთ და ვიმსჯელებთ აი ამ ყველაფერზე. კარგით, ახლა რა გაქვთ ჩემთან შეკითხვები, სანამ მე აღრიცხვას ჩავატარებ. ხო, მე ვფიქრობ, ხო, როგორ ჩავატაროთ თქვენი შუალედური და იმის დამიხედვით თუ რა გადაწყვეტილებას მივიღებთ, ყველაფერს აი ამას გაცნობებთ. კარგი, ხა მოდი აღრიცხოთ. აივაზაშვილი გიგა არის, ახმედოვა ზოხრა ვარ, ბერუაშვილი ანი არის, ზიშვილი ლანა ვარ. კარგი, გაგუანინო ვარ. კი ბატონო, გალოგრე ირაკლი
გაჯიევა სემა? ვარ. კარგი. გელაშვილი გვანცა? გეწაძე გიორგი? ვარ. გრიგალაშვილი გიორგი? ვარ. კარგი. თოდუა თამარი? ვარ. ილიაევი გიორგი არის? ვარ. კორაშვილი გიორგი? ტეფნაძე ვახტანგი? ვახტანგი არ არის? ფაშაევი ზვეიდა? კარგი, ხამხაძე შორენა? ღონღაძე გიორგი? ვარ. ჩხიკვაძე ელისო? ცეცხლაძე ლუკა? ცხაკაია ანი? ვარ. წურწუმია ევა? ვარ. ჯაფაროვი ელვინი არის? ჯავახიშვილი ნიკოლოზი არის? ხო ესე? კარგი, კიდე ვინ არის წინა ჯგუფიდან? კარგი, ყველა მოვიკითხე. ხა ნახეთ შემდეგ ლექციაზე. მე პატარა პრაქტიკულს მოგიტანთ კრებადობის ტიპებზე, ეგ მინდა ცოტა გაჩვენოთ კიდე და მე გავაგრძელებ ახალს, ხო? თქვენ მანამდე რაც არის ეს, ყველაფერი ამას მიყვებით, ამუშავეთ და უკვე შემდეგში კიდე რაღაცა მაგალითებს მოგიტანთ. კარგით? კარგი, აბა ეხლა თავისუფალი ხართ დღეს, ნახვამდის, კარგად ზანდებოდეთ. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად.